27 hours flight. მოგესალმებით. და ესეც შემდეგი ვიდეო თამაშზე Rocket League, რა თქმა უნდა, ისევ ისე აი ამ უცნაური მანქანით, რომელიც რამდენიმე დღის წინ ამომივიდა. ნახოთ რა გამოვა დღეს, დავიწყოთ. Look at me like that, my darling, what did you expect? Na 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 na. 3 2 1 ბოლო. 4-4-ზე მინდოდა შესვლა, მაგრამ ვერ შევედი, კარგა ხანი ველოდი, ასე რომ 22. როგორც იქნა, შემოვედი რანკებში. ვნახოთ როგორი თამაში იქნება. დავიწყოთ. 3 2 1. მანქანა როგორ მოგწონთ მითხარით? რამდენიმე დღის წინ ამოვიდა, როგორც ვთქვი და საკმაოდ ისეთია, მოქნილია. სწრაფი არ არის მაინც და მაინც, მაგრამ მოქნილია, თან მაღალია. ჯანდაბა, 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 გასწორდი, გასწორდი. აა კარგი იყო, კარგი იყო, იყო, მაგრამ აღარ. ფუ შენი სულ ესეთ ადგილებში ვარ რატომღაც. ახ, ჯანდაბა. აუ, სადღაც წავიდე, ვეღარ გავიგე. აი, წინ უკან. არა, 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 არა. რა ქნება? ჩვენსკენა თუ რა ხდება? რა ხდება მანა? წავიდა, წავიდა, გადი იქით, გადი, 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 გადი. კაია, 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 წავიღოთ, წავიღოთ, წავიღოთ. წავიდა ბიჭებო, აი. ფუი. ოუ, რა დაარტყა. ახ, ჩემი არ შემიშალა ხელი, ხა რა და უკან გადავაგდებდი მაგას. არადა რანკებში ვარ შემოსულ წესით, ბოტები ხო არ უნდა იყვნენ აქ? თუ არიან ეგ? ახ. არა, არა, არა. კაია. აი ესე, კაია, კაია, კაია. დაველოდოთ, დაველოდოთ. არა, პასი არის, გამოვიდა. მიდი, მიდი. ო, შეიძლება გოლი იყოს არა, სად გადააგდო? რას აკეთებ ეს საერთოდ? ახ. კაია. ოპა. მიდი, yes. Yes. 1-0, ძალიან კარგი. ცოტა კუს გავს არა ეს მანქანა. ეპა, რაღაცები ვისწავლე დროთა განმავლობაში. ო, კაი, მაგდენიც არ მისწავლე. ო, ეს შეიძლება ეს გოლია მე მგონი. აუ, შემი სად გადააჩინდა? არა, ახ, დავაგვიანე რეაქცია. ფორმულაც ფილოტად არ გამოვდგები. ფუ შენი რა მოხდა? ი დაველოდოთ. ეგრე. აი, ახ, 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 ახ. აუ, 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 ვეღარ მოვტრიალდი. უ, რა შევაგდე? ო, კარგი გოლი გავიტანე, მომეწონა. 2-0, კომფორტული უპირატესობა გვაქვს. ხო მართლა, რაც შეეხება იმას, ბიჭო, ბიჭო, ჯანდაბა. რა ქვია იმას? Tanki Classics რო გამოვა სავარაუდოდ გადავიღებ მაგასაც. Yes. გავანადგურეთ. სხვადასხვა თამაშებს იმიტომ არ ვიღებ, რომ ბევრი ადგილი არ მაქვს კომპიუტერში. და თან კიდე ისეთ თამაშებს მაინც ვერ ვითამაშებ, რომელიც ფასიანია, იმიტომ რომ მაგის ფული არ არის. შეშა არ არის, შეშა. აუ, ეს გოლია, აუ, ეს რა ვქედი? დანებზნენ, აუ, what? იპი, აუ, ძალიან კაი იყო. დღეისთვის მოკლედ სულ ეს იყო, მოკლე გამოვიდა როგორც ჩანს, მაგრამ პრინციპში კიდე შემიძლია დავამატო, მაგრამ არ ვიცი დავამატო თუ არ დავამატო. მოდი იყოს სხვა დროისთვის. კაი, შევხვდებით მომავალ ვიდეოში, ნახვამდის.